Aprilie, საქართველოს საფონდო ბირჟის საერთო ბრუნვა 0 ლარი შეადგილა. Მთელი თვის განმავლობაში ბირჟაზე არც ერთი გარიგება არ შემდგარა, რაც მიმდინარე წლის ყველაზე ცუდი შედეგია. Შედარებისთვის გეტყვით, რომ წინა თვის ბრუნვა 923 ლარი იყო, რაც აგრეთვე არ უნდა ჩაითვალოს სახარბიელო შედეგად. Გასათვალისწინებელია, რომ საქართველოს საფონდო ბირჟა ერთადერთი ორგანიზებული ფასიანი ქაღალდების ბაზარია საქართველოში, სადაც 23 კომპანიის აქციები და ობლიგაციებია განთავსებული. Მათი საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია კი 758 მილიონ დოლარში ადგენს. Გასულ 2022 წელს ბირჟაზე საერთო ჯამში 34 გარიგება შედგა, რომელთა კუმულაციური მოცულობა 6.6 მილიონ ლარში ადგენდა. Ნულარიანი ბრუნვა გასული წლებისათვის დამახასიათებელი მოვლენა იყო. 2021-22 წლებში თვეების განმავლობაში ბირჟაზე არც ერთი ტრანზაქცია არ ხორციელდებოდა ხოლმე და როგორც ჩანს, ახლაც სწორედ ამ სამწუხარო ტენდენციას ვუბრუნდებით. Kirgi, ეს შედეგები გასაგებია და გარკვეულწილად ჩვენ შეჩოულებით ვართ ამ მონაცემებს, თუმცა საინტერესოა რა ვითარება იყო თავად არასაბირჟო გარიგებებთან მიმართებით. Tradițiulat am tăiat arasa birjogari care bebis motzuloba sabirjos colosalura dagemate boda nultan mimarte pitrat monda nebis mieri riscui usasrolo didi goicuene ba tunca arasa birjogari care bebis motzuloba am tăiat gamloba și erti milion exas urmuzdat xutmeti atas larci ad generat sacmau didi macuene belia. Sarto jamshi xutim scoli tranzacția da fixirda xolo am xutidan otchi ucapșer de boda sacartolos salizingo companias. Da, zogadat zainteresoa, ra itsveb saphondo birzhis aset tsud shedegebs, ratom vart am doneze da ra aris anu tavari mizezebi. Mizezebi albat ziritadat mains kanomdeblobit aris gamotsveuli, sakartvelos saphondo birzhaze, ase vtkvat, dalistva kompaniistvis sakmaod rtuli protsesia, ra tkma unda kompaniam sruli restrukturizatsia, menedžmentis sruleba unda gaiaros, rats imas nishnabs, rom realurat კომპანია ჩვეულებრივი საწარმოდან, მაგალითად ჩპსდან, უნდა გადავიდეს სააქციო საზოგადოებაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიას უნდა გაუწესოს როგორც აღმასრულებელი რგოლი, აგრეთვე სამეთვალყურეო საბჭოს, რაც რა თქმა უნდა საკმაოდ ძვირადღირებული პროცესია და ამას ბევრი კომპანია ნამდვილად ერიდება. Ის კომპანიები კი, რომელთაც ამის ფუფუნება აქვთ, მაგალითად ქართული წარმატებული ბანკები, საქართველოს ბანკიც და TBC ბანკიც, ისინი ამ შემთხვევაში ირჩევენ ალტერნატიულ გზას საქართველოს ბირჟისგან განსხვავებით, რაც არის ამ შემთხვევაში სხვა უცხოურ ბირჟაზე გასვლა, რაც მაგალითად ლონდონის საფონდო ბირჟაა ქართული კომპანიების შემთხვევაში და როგორც ხედავთ, ისინი ლონდონის საფონდო ბირჟაზე საკმაოდ დიდ წარმატებასაც აღწევენ. თავად საქართველოს საფონდო ბირჟის წარმომადგენლობის შეფასებით, რეალისტური განვითარების გზა საფონდო ბირჟისთვის არ არის კომპანიების აქციების გაყიდვა, არამედ ეს უნდა იყოს ობლიგაციები და ახლა უკვე ჩნდება იმის პერსპექტივაც, რომ საფონდო ბირჟაზე საინვესტიციო ფონდები გამოჩნდნენ, ანუ მათ წარმოადგინონ სხვაგვარი ტიპის ფასიანი ქაღალდები, რომლებიც მოქალაქეებსაც კი მისცემს იმის საშუალებას, რომ ინვესტიცია განახორციელონ სხვადასხვა სახის პროდუქტებში, მაგალითად ეს შეიძლება იყოს საწარმოების ნაკრები ან უძრავი ქონება და ნახოთ თუ გამოდგება ეს სტრატეგია და რამდენად ეფექტიანი იქნება იგი. ჩვენ რა თქმა უნდა ყოველთვიურად უწყვეტად საქმიან საღამოში გავაშუქებთ იმას, თუ რა ხდება საქართველოს საფონდო ბირჟაზე.